2023 წლიდან გორში მუსიკალური, სამხატვრო და სპორტული სკოლების თანამშრომლებს ხალფასები 10%-ით გაეზრდებათ. ცვლილება მომავალი წლის ბიუჯეტში უკვე გაიწერა. დეპუტატები ამბობენ, რომ ინიციატივა მათ ეკუთვნით, რაც აღმასრულებელმა გაითვალისწინა. კმაყოფილი ვარ, გათვალისწინებულია აღნიშნული ცვლილებები. ერთ-ერთი ეხებოდა სამხატვრო სკოლის პედაგოგებისათვის ხელფასების ზრდას და ესეც გათვალისწინებულია. რამდენი პროცენტით მათი ხელფასები დაიწყო? კონკრეტულად არ ჩანს, მაგრამ როგორც ვისაუბრე პირადად, სამხატვრო სკოლის პერსონალს გაეზდება ხელფასი, ასევე მათ ჰქონდათ პრობლემა ძველი გაკეთებული სახურავის რაღაც ნაწილი დაზიანებული იყო, ამაზეც მიღებულია, რომ ეტაპობრივად ამასაც გააკეთებენ, მცირე ნაწილია, მაგრამ ახალი გაკეთებული რაც იყო ბოლო პერიოდში, ის ისევ კარგ ფორმაშია, მაგრამ ეს მცირე ნაწილი 50 კვადრატულ მეტრამდეა, ამას რა თქმა უნდა ამ პრობლემასაც მოუგვარებს. მერის საფინანსო საბიუჯეტო სამსახურის ხელმძღვანელის დალით ლაშაძის განმარტებით სააგენტოების თანამშრომლებს ხელფასები გაეზრდებათ. მისივე თქმით, მატება იანვრის თვეში იგეგმება. აიპის თანამშრომლებისთვის, მათ შორის პედაგოგებისთვის, ძირითადად არის 10%-იანი ზრდა. განსხვავება არის, განსხვავებული მიდგომა არის საბავშვო ბაღის პედაგოგებთან, მათ 100 ლარის ოდენობით იქნება ხელფასის ზრდა. სააგენტოს შემთხვევაში სკოლამდელი აღზრდის სააგენტოს 10% იქნება. ეს არის განსხვავებული მხოლოდ მიდგომა ბაღების პედაგოგებთან დაკავშირებით. დანარჩენი 10%-ის და ყველა აიპის თანამშრომელთან იქნება გათვალისწინებული. ცნობისთვის, სააგენტოების თანამშრომლების ხელფასების მატებასთან დაკავშირებით გორის მუნიციპალიტეტის გაერთიანებული კომისიების ხდომაზე იმსჯელეს.